მინისტრები გზავნილები ბულგარეთიდან. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ბულგარეთის პარლამენტში შეხვედრებს მართავს. Vin moațări schels naționaluri moțraubis ერთობის manifest, partiis mokmedii და ყოფილი მენეჯმენტის განცხადებები randenime zuci. Mogă să almăbit etercia cronica me ketika șakashvili var gagacnobt axal ambebs, romlebsats stumartan ertat tiasi cinava sheajebs. Mogă să almăbit randenime zuci dris mtavar temebze chveni stumari ikneba parlamentis adamianis uplebata datsvis komitetis tamidomare Mihail Sarjoeladze. Bulgarii îmi xar sugerez să cătuiesc tu își candidatii statusis minice băstăm zădaris gătăuriane bizgzaze da echmaros. Bulgarii cei Europa stan integrării comitetii stăunci domare macabocorișului dilidan șehodrevs. Bulgarii tis parlament cei martaus. Bulgarii cei picrobenrob. Europul masabcăm gasul cels șeptoma da ușua da cels decembrie. Liderebma xvela factoris gătualisine bici să cătuiesc statusii unda mianicior. Keti Kardava guirteba bulgarii tida. Bulgarii îmi xarșu chiar și cei care au teritoriul mclianova suverenitate, dar ați axla xolazem tavaria să cartolostuiz Europul gzaz de decembrie zada să chemtipa rom tânxmova miște să cartolos rom biros candidatis statusi. Bulgarii din Parlament și șehodrebi gaimerta Europul sakmeta comitetii aseve sagare urtiertobata comitetii ce am conta și să zleblobă rom cam sau brebodit bulgarel politicosep si sine ambo bendro mescvec anaris momhre rom male ca partodes organizația da șeipsos im ahali democratie ebit im sahemci poebit rom lepsat surt rom condet is ce să zleblobă birat euro ca și riscvecneps da auțilebelia reforme bizgzazem harși Edgnen Sakartvelos. Georgian people can count on Bulgaria. Sakartvelos unda khondes Bulgaretis imedies bevrjer gvitkoms da kidev ertkhel vimeorebt. Ejgvareshia rom Sakartvelo imsakhurebs Evrokavshiris kandidatis status. Aseve minda gagiziarot is gzavnili rasats vafiksirebt Evropul sapchoshi da tsevr kveqnebshi. Es gzavnili ukavshirdeba usaprtkhoebas. Ertadert'i pasukhia Rusetis agresiaze da es unda iqos politikuri gapartoeba. Statusii Ucrainas, Moldovas da Sakartvelos auțilebad unda khondet. Es unda iqos chveni pasukhi da mkapiod vtkvat rom agresiastan Evropis მხრიდან შემგუებლობა არ მოხდება. Ევროპული ღირებულებები ძალისხმევა და დასახული მიზანი საქართველოს ევროკავშირის წევრობამდე მიიყვანს. Ჩვენ ვიცით ეს გზა, რადგან ეს პროცესი გავიარეთ. უკრაინაში ომმა აჩვენა, რომ შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოება კრიტიკულად მნიშვნელოვანია და მუდმივად ვსაუბრობთ ამ თემაზე პარტნიორებთან. ნატოს ხავს შავ ზღვაზე წევრები ბულგარეთი, რუმინეთი, თურქეთი და ჩვენთვის მნიშვნელოვანია პარტნიორებთან შავ ზღვაზე თანამშრომლობის გაღრმავება. Bulgarii de Eurocaușirșii gazeurii în Daoriatas, Șuițel, Rumineten, Erta, Dagerki, Devmola, Parakebabis, Procesia, Romșeuertes, Schengenis, Zonas, Bulgarii Picroben, Rom, Ori Procesi, Erdroula, Da Paralelura, Dundacari, Martos, Organizații, Momzadeba, Momovali, Gapartoebis, Suizda, Aseve, Imsahemci, Poebis, Helșet, Oba, Romlepsat, Surtrom, Șeuitnen, Did, Europol, Ojahši. Bulgarii Tan, Sakartolo, Tanam, Šoblops, Rogorce, Eurocaușirșii, Mimartule, ასევე შავ ზღვაზე უსაფრთხოების უზრუნველ ყოფისათვის და ნატოში. Ჩვენ ვესაუბრეთ მაკა ბუჭორიშვილს, მან გითხრა, რომ ხორვატიასთან ერთად, სადაც მან ბოლოს გამართა შეხვედრები ამ კვირაში, ბულგარეთიც არის საქართველოს გვერდით, საქართველოს ჭირდება 27 სახელმწიფოს მხარში დგომა და მწვანე შუქი კანდიდატის სტატუსისთვის, რაც არის საწყისი ჩვენი ევროინტეგრაციის, ვინაიდან მას მოსდევს უკვე შემდეგი ბოლო ეტაპი, რაც იქნება Bambula para că vă biscaxna. Bulgarii au fost înșelovani partenerii, motamașe, șavzvaze, da, ce-n maximal uretuna gamovirenot, și șesat zlobobobi, da, carsebov, sakartolo, da, bulgarii, ciori, surtiertove, și mi s-a tuit rom, sakartolo, medati, hos, fizicura ta, ca și rebuli, euro, ca și ta. Dar atma, da, mi se sahep, înșelovani, iar rom, condes, mutumivat, comunicația, ce-n bulgarii, partenerii, da. Da, metapse, atma, da, pirul rikși, sakit, heba, tekem priscadat, spotileba, simastu, rogorșeileba, rașeile, va mi იყოს საქართველო ევროკავშირის საბჭოდან და რა პოზიცია შეიძლება კონდეთ ქვეყნებს ბულგარეთი ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ რომ მშვიდად შეგვიძლია ვიყოთ ვინაიდან ბულგარეთი უჭერს მხარს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას და რა თქმა უნდა თვლიან რომ ის შეცდომა რომელიც დაშვებული იქნა გასული წლის ივნისში უნდა იყოს გამოსწორებული და მიენიჭოს საქართველოს კანდიდატის სტატუსი
Bulgarii ce picrobem, rom auzile beli aspirant masahem ce poema, gataron, vela is reforma, raciot, esi, im sahem ce poema, stuis romlebit, ahlat, armoad genen, Euroblox, esaris, Copenhagenist, criterium, bisrula de implementație, da, magali standarde, da, am procesi, bulgarele bi, am boben rom, iknebian, mudmiu consultație, și da, comunicație, și Sakartvelos tan, isini ara marto, Sakartvelos uceren, mharzdam zadarian rom, politicuri, gadați cu atile bai, o să evru integrații sa sarge blotecă, berși arame, drogorți, matahnișne, zadarian, rom, consultație, bigamarton, eurocau și rischva sa hemci poeptanat, rata, mi vihot isșe de ghit hutme decembrie, rasa celul de bam teli Sakartvelo. Madlova Keti Kardavas. Ștambeciavia Europului Gzizgasagrzele Vladimartuli Zalis Hmeva, se cepa seba sazlev, Sakartvelos Khelisuplebis, KMDB-s Europului Integrației Gzaze, Samezevlo Politikisa da Gapartvebaze Molaparakebate Sakitxebshi, Eurocomisiis Generaluri Direktoratis Generaluri Direktori Gert Jan Kopmani. Kopmani Sakartvelos Sagareo Sakmeta Ministris Ilja Darčiašvilis postse hmaureba, romelic Sagareo Uzqebis Khelmtsxvanelma Kopmantan Gamartuli Satelefono Saubris Shemdeg Gamoakveqna. Când ძალიან კარგი სატელეფონო საუბარი გერტ იაკობმანთან, ჩვენ განვიხილეთ საქართველოს ძალისხმევა და პროგრესი ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. Კიდევ ერთხელ მივესალმეთ ევროკომისიის მიერ გაცემულ რეკომენდაციას ჩვენი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ და შევთანხმდით, რომ გავაგრძელებთ აქტიურ თანამშრომლობას. Martla Cesanișna Visa Ubarișetga, Ștambeștavia Europului Gzis Gasagrzedeblat, Mutmivi Zalisheva Dam Gzis Gansak, Utrebuli Auzileblobis Gatsnobiereba. 495 იმომ ხრე 7 წინა აღმდეგი ევროპარლამენტმა რეზოლუცია მიიღო დოკუმენტი გმობს რუსი სამხედროების მიერ თამას გინტურის სასტიკ მკვლელობას ევროპარლამენტარების საქმის საფუძვლიან გამოძიებას დამნაშავეების დასჯას და საოკუპაციო ძალების ტყვეობაში მყოფი მოქალაქეების გათავისუფლებას მოითხოვენ ევროპარლამენტარები ევროპულ საბჭოს მიმართავენ შექმნა სია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის ადამიანის უფლებების უხეშად დამრღვევთა წინააღმდეგ მიზანმიმართული სანქციებისა და შეზღუდვების დასაწესებლად ევროპარლამენტის rezoluția s-a salvat Sakartvelos elchi Vahtang Maharoblishvili. Madlieri var Europarlamentis, Sakartvelos teritoriebis deokupatsiis motkhovnis, tsetskhlis shetsqodis dokumentis shetankhmebis shesrulebis motsodebisa da Sakartvelos teritoriuli mtlianobisa da suverenitetis mkhardaceristvis. Ეს რეზოლუცია კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ პოზიციებს, რომელიც ევროპარლამენტში არსებობს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერასთან დაკავშირებით, ეს ერთი და მეორე იმ მძიმე შედეგებთან დაკავშირებით, რომელიც თანახლავს ოკუპაციას და რომელიც შემდგომ უკვე ადამიანების ცხოვრებას ართულებს და ასეთი მძიმე შედეგებით მთავრდება ხოლმე ხანდახან, რაც ძალიან სამწუხაროა და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ევროპა კოლეგები ამ საკითხს აქცევენ ყურადღებას. Ფინ მოაწერს ხელს ნაციონალური მოძრაობის ერთობის მანიფესტს. Პარტიის მოქმედი მენეჯმენტი ამბობს, რომ ვინც მანიფესტის შინაარს არ იზიარებს, მათი ადგილი პარტიაში არ არის. მელიას ფლანგი კი ნაციონალურ მოძრაობაში ისევ არაფორმალურ მმართველობაზე საუბრობს და მანიფესტში დავით კეზერაშვილის ხელწერას ხედავს. Ამ პროცესებს აფასებენ ქართულ ოცნებაში, სადაც აცხადებენ, რომ ვარდების რევოლუციის 20 წლის თავისადმი მიძღვნილი ღონისძიება ნაციონალურ მოძრაობაში კიდევ უფრო დიდი დაპირისპირების დასაწყისი გახდება. Ერთი წელია ფაქტიურად, ხო? Რაც შიდა პარტიული საკითხები არის დღის წესრიგში. Მოგვარება სად არის? Აი ის რომ ვიღაც არ მოაწერს და გარიცხული იქნება, მე ცოტა არ იყოს, ხა ამას ცოტა ირონიულად უყურებ, იმიტომ რომ ბევრი ხელმოწერა არ იქნება იქ. Ათოს მიხელ სააკაშვილს ხედავ, მაგრამ ჩანართვებს უფრო კიპროსული კანის გამოჩნდა. Ხოლოდ და მხოლოდ შემიძლია გამოთქვა იმედი, რომ ეს ადამიანები ამ შესაძლებლობას გამოიყენებენ. Თუ არ გამოიყენებენ, როგორც პრეზიდენტმა სააკაშვილმა განმარტა, ისინი თავად აღმოჩნდებიან პარტიის მიღმა. Ძალიან უცნაურად მეჩვენება ის ფაქტი, რომ პოლიტიკოსი, რომელიც მთავარ საკუთარ პოლიტიკურ დღისწესრიგად ირჩევს კონკრეტული პარტიის კრიტიკას, არ ტოვებდეს ამავე პარტიას. Ის იგონებენ რაღაცა ისეთ ფორმებს, რომელსაც თითქოს და შეუძლია რაღაცა კონსოლიდაციის ფუნქცია შეასრულოს. Რა კონსოლიდაციაზეა ლაპარაკი პრაქტიკულად ამ მანიფესტიც, ეს მანიფესტიც კი, რომლის მიზანი თითქოს უნდა ყოფილიყო გამაერთიანებელი ფუნქციის შესრულება, რეალურად ამით შენერგულია სახის შენარჩუნება პოლიტიკური პარტიისთვის, რომელიც ინგრევა. Სიმბოლური იქნება, რომ ვარდების რევოლუციის დღეს ნაციონალურ მოძრაობაში რადიკალურად განვითარდება და გაღრმავდება პოლარიზაცია. Ეს პარტია
თავის შიგნით პოლარიზაციას ნამდვილად იმსახურებს, იმიტომ რომ პოლარიზაციით უნდა ჩვენი ქვეყანა დაეღუპა. საბოლოო ჯამში საკუთარ თავს იღუპავს და ძალიან კარგი. Ertobis manifestes, cheli vardebis revoluției, sadme mizgun ghonizdeba, ze dghes moetsereba partiis liderebi mosakhleobas vardebis revoluției 20 წლის თავს ულოცავენ. Ქართულ ოცნებაში კი აცხადებენ, რომ ამ დღის აღნიშნით კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ დაშვებული შეცდომები ვერ გაანალიზა. Და ყველა პატრიოტს, რა თქმა უნდა, მიულოცო ვარდების რევოლუციის 20 წლის იუბილე, მოვლენა, რომელმაც საქართველო აქცია თანამედროვე სახელმწიფოდ. მოხდა საქართველოში იმ ინსტიტუციების შექმნა, რამაც საშუალება მოგცა დღეს ვისაუბროთ ევროკავშირში გაწევრიანების თაობაზე. ისინი აღნიშნავენ საბოლოო ჯამში კაც მოძულე, ადამიანის მოძულე სისტემის ჩამოყალიბების იუბილეს, რაც ძალიან მძიმეა. ამ ქვეყანაში ბევრი არის ადამიანი, ვინც მსხვერპლი იყო ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის და რა თქმა უნდა ამის წარმოჩენა რაღაც დღესასწაულად არის მათ შორის ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის მსხვერპლების დაცინა. ამ დღის აღნიშნვა და ესე პომპეზურობის მიცემა, პომპეზურობის შინაარსს მიცემა, მე ვფიქრობ, რომ ერთგვარ ამორალობის კომპონენტ შეიცავს, პოლიტიკურ ამორალობას გულისხმობ, ეთიკურსაც იმავდროულად, იმიტომ რომ არის მათ მიერ დატრიალებული აი სწორედ 2003 წლის 23 ნოემბრის შემდეგ ჩამოყალიბებული ხელისუფლების ბრალით არაერთი ოჯახი გაუბედურდა, როგორც ჩანს, რეალურად მათ არც აქვთ აღქმული, რომ მათ რეალურად დააშავეს და მათ ბოდიში აქვთ მოსახდელი საქართველოს მოსახლეობის იმ დიდი ნაწილისთვის, უზარმაზარი ნაწილისთვის, თუ არა ყველასთვის, რომელიც მართლა ტერორის პირობებში ცხოვრობდა. არიან პოლიტიკოსები საქართველოში, რომელსაც მიაჩნიათ, რომ ქრისტიანობის გამოცხადებაზე მეტი მნიშვნელობა აქვს ვარდების რევოლუციას და თუ თითქოს და თანამედროვე ქართული სახელმწიფო დაარსდა 2003 წელს. ეს არის ტყუილი. ნიშანდობლივია, რომ ნაციონალური მოძრაობა ზეიმობს ვარდების რევოლუციას და არა გიორგობას, რომელსაც გულოცავ მთელ საქართველოს. მოდით ვკითხოთ მაშინ გირგლიანის, მოლაშვილის, გამცემლიძის და სხვა მრავალი ასეულობით დაღუპულის და სააკაშვილის რეჟიმის მიერ მოკვდინებული ახალგაზრდის ოჯახებს. არის თუ არა ვარდების რევოლუციის 20 წლისთავის საზეიმო თარიღი? Თავდაცვის მინისტრი რუმინელ კოლეგას შეხვდა, მხარეებმა ხაზგასმით აღნიშნეს საქართველოსა და რუმინეთს შორის არსებული სტრატეგიული თანამშრომლობა. ჯუანშერ ბურჭულაძემ რუმინელ კოლეგას საქართველოს სუვერენიტეტის, ასევე საქართველოს ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანების მისწრაფებების მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. აღინიშნა საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციის მნიშვნელობა. ორი ქვეყნის თავდაცვის მინისტრებმა ორ მხრივი თანამშრომლობის სამომავლო გეგმებზეც ისაუბრეს. ჯუანშერ ბურჭულაძე ანკარაში სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის თავდაცვის მინისტერიალს ესწრება, რომელშიც ნატოს წევრი და პარტნიორი 16 ქვეყანა მონაწილეობს. Საქართველოსა და უნგრეთის იუსტიციის მინისტრებმა თანამშრომლობის კონკრეტული ინიციატივები განიხილეს. რატი ბრეგაძისა და ბენცე ტუჟონის შეხვედრა საქართველოსა და უნგრეთ შორის ერთობლივი დეკლარაციის ფარგლებში გაიმართა, რომელსაც ორი ქვეყნის პრემიერ-მინისტრებმა მიმდინარე წლის ოქტომბერში მოაწერეს ხელი. შეხვედრაზე იუსტიციის მინისტრებმა სტრატეგიული თანამშრომლობის კონკრეტული საკითხები განიხილეს. უნგრეთის მხარემ კიდევ ერთხელ დაადასტურა მზადყოფნა, ექსპერტული დახმარება გაუწიოს საქართველოს ეროვნული კანონმდებლობის ევროკავშირის სამართალთან დაახლოების პროცესში. შეხვედრაზე იმსჯელეს აგრეთვე ქართულ უნგრული სამართლებრივი ფორუმის დაფუძნების შესახებ მხარეებმა ერთმანეთს გამოცდილება გაუზიარეს მიწის რეგისტრაციის კუთხით. ჩვენ მქონდა საკმაოდ საინტერესო და პროდუქტიული შეხვედრა უნგრელ კოლეგასთან, რომლის ფარგლებშიც ჩვენ საფუძველი ჩაუყარეთ ქართულ-უნგრულ სამართლებრივი ფორუმის ტრადიციას. პირველი ფორუმი ჩატარდება თბილისში 2024 წლის აპრილში და ასევე უნგრული მხარე გაგვიწევს ქმედით დახმარებას ქართული სამართლის ევროკავშირის სამართალთან ჰარმონიზაციის პროცესში. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰქონდა საქართველოს იუსტიციის სამინისტროსთან. გაშუქდა რამდენიმე საკითხი, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი იყო საქართველოს გაწევრიანება ევროკავშირში. უნგრეთი არის საქართველოს დიდი მხარდამჭერი და ასევე მხარს უჭერს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. ჩვენ მოხარული ვართ, რომ სრულად ვთანხმდებით საქართველოსთვის წევრობის კანდიდატის მინიჭების უფლებაზე. ვიმედოვნებთ, რომ ეს გადაწყვეტილება უკვე მიმდინარე წლის დეკემბერში იქნება მიღებული. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რათა ეს გადაწყვეტილება იყოს დამოუკიდებელი გადაწყვეტილება, რომელიც არ იქნება დაკავშირებული სხვა საკითხებთან, ვინაიდან საქართველომ უკვე შეასრულა წევრობის კანდიდატისთვის საჭირო პირობები. ორ ქვეყანას შორის სამართლებრივ
ურთიერთობებს ზე საუბრისას ასევე შევეხეთ სხვა სფეროებსაც ვინაიდან ჩვენ ერთმანეთისგან ბევრი რამის სწავლა შეგვიძლია სწორედ ამიტომ ჩვენ მიწის რეგისტრაციის სისტემა გავაცანით იუსტიციის მინისტრს ეს პროგრამა მომავალ წელს ამოქმედდება ჩვენ ასევე შევთანხმდით რომ გავაგრძელებთ ჩვენს თანამშრომლობას კოოპერაციის შემდეგი შესაძლებლობა იქნება უნგრეთის იუსტიციის მინისტრის ვიზიტი საქართველოში და ეს ასევე იქნება ორ ქვეყანას შორის სამართლებრივი ფორუმის გამართვის მიზეზი ეს არის საშუალება ერთმანეთს წარმოუდგინოთ ჩვენი სამართლებრივი გადაწყვეტილებების მოდელები და მე მჯერა რომ ეს შეხვედრა ორივე მხარისთვის სასარგებლო იქნება დღევანდელი შეხვედრა იყო საქართველოში ჩვენი წინა შეხვედრის ლოგიკური გაგრძელება მაშინ შევთანხმდით ჩვენს გეგმებზე და ამჟამად სისტემურად ვმუშაობთ მის განხორციელებაზე ეს არის ის მიზეზი რის გამოც ჩვენ გვინდა დახმარება გაუწიოთ საქართველოს ევროკავშირის კანონმდებლობასთან სამართლებრივი ჰარმონიზაციის პროცესში მინდა მადლობა გადავუხადო მინისტრს ვიზიტისთვის და ასევე ერთმანეთის მეგობრობის ჩამოყალიბების შესაძლებლობებისთვის დღეს გიორგობა მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა გიორგის ბორბალზე წამების დღეს აღნიშნავს ყველა მოქმედ ეკლესია მონასტერში წირვა ლოცვა შესრულდა სიონის ტაძარში სადღესასწაულო რიტუალს პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შიო გაუძღვა წირვის დასრულების შემდეგ მეუფე შიო მრევლს ქადაგებით მიმართა შეიძლება დღეს ქრისტიანებს ფიზიკურად არ აწამებენ მაგრამ შეიძლება ვთქვა ჩვენ რომ დღეს მიმდინარეობს სიტყვიერი დევნა ეკლესიის ამის დასტურია მუდმივი შეურაცხყოფა და ცილის წამება რომელიც ისმის საჯარო სივრცეში სასულიერო პირების მისამართით მაგრამ ამის გარდა ჩვენ გვტანჯავს ჩვენი სულიერი შინაგანი ვნებები რომელიც მომდინარეობს ჩვენი სხეულიდან მომდინარეობს ამ წუთის სოფლიდან ამიტომაც წმინდა მამები მაგალითად ისეთი დიდი მამა როგორიც იყო ღირსი სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს რომ ჩვენ ყოველდღეც კი შეგვიძლია მოწამებრივი ღვაწლი აღვასრულოთ და მოწამებრივი გვირგვინი დავიდგათ ქრისტესთვის ვევნოთ თუ კი ჩვენ შევებრძოლებით ჩვენს ვნებებს შევებრძოლებით ჩვენს სულიერ მტერს ეშმაკს და ჩვენ დაცემულ ბუნებას გიორგობის დღესასწაული ზეიმეს ბოდბის დედათა მონასტერში წირვა ლოცვა ბოდბელმა ეპისკოპოსმა ეპარქიის სხვა მღვდელმსახურებთან ერთად წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში აღავლინა მოგვიანებით მეუფე იაკობმა მრევლს ქადაგებით მიმართა და დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ყველას გილოცავთ ჩვენთვის ქართველებისთვის ამ ძალიან დიდ დღესასწაულს წმინდა გიორგის სენებას და ღმერთმა და წმინდა გიორგიმ დაიფაროს და გააძლიეროს ჩვენი საქართველო. ჩვენ ახლა ვიმყოფებით წმინდა გიორგის სახელზე აშენებული ეს ტაძარი. აქვე არის წმინდა ნინოს უკანასკნელი განსასვენებელი აქ დედამიწაზე და ვიცით რომ წმინდა ნინო და წმინდა გიორგი ახლო ნათესავები იყვნენ და წმინდა გიორგი თავის ხორებით განადიდა ღმერთი. დაჯგუფება ჰეზბოლამ ისრაელზე ომის დაწყების შემდეგ ყველაზე ინტენსიური შეტევა მიიტანა ცაჰალის ცნობით ლიბანის ტერიტორიიდან ჰეზბოლამ 48 რაკეტა გაისროლა პარალელურად გამოიყენა ნაღმთორცნებიც ისრაელის რკინის გუმბათმა სარაკეტო იერიში მოიგერია თუმცა თავდასხმის შედეგად დაზიანდა ლიბანის საზღვრის სიახლოვეს მდებარე რამდენიმე საცხოვრებელი სახლი ისრაელის საზღვრისპირა დასახლებები უკვე რამდენიმე კვირაა სრულად ევაკუირებულია ისრაელსა და ჰამას შორის ჰუმანიტარული პაუზის შესახებ შეთანხმება ომის დასრულებას არნიშნავს, განაცხადა ისრაელის სამხედრო გენშტაბის უფროსმა. ამ დროისთვის ღაზის სექტორში სამხედრო ოპერაცია გრძელდება, 4-დღიანი პაუზა კი გავრცელებული ცნობით ხვალ დილიდან ამოქმედდება. ცაჰალმა დღევანდელი საბრძოლო მოქმედებების ამსახველი ვიდეო მასალაც გაავრცელა. სახმელეთო ოპერაციასთან ერთად ისრაელის თავდაცვა საჰაერო დარტყმებსაც განაგრძობს. ბოლო 24 საათში განადგურებულია დაჯგუფება ჰამასის 400 ობიექტი, მათ შორის მიწისქვეშა გვირაბები. სარაკეტო იერიშებს ღაზის სექტორიდან ისრაელის მიმართულებით ჰამასიც არწყვეტს. სახმელეთო ოპერაციით ვახდენთ ზეწოლას ჰამასზე, რითაც ამ ომის მიზნის მიღწევის შესაძლებლობა გვეძლევა. კერძოდ ვქმნით ყველა საჭირო პირობას გატაცებული მძევლების გათავისუფლებისთვის. ჩვენ არ ვამთავრებთ ამ ომს, ვაპირებთ ბრძოლის გაგრძელებას საბოლოო გამარჯვებამდე. მივიწევთ წინ ჰამასის სხვა ობიექტების მიმართულებით.
დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ისრაელშია. დევიდ კემერონი ეწვია ისრაელის სამხრეთში მდებარე ერთ-ერთ სოფელს, რომელსაც 7 ოქტომბერს ჰამასის მებრძოლები თავს დაესხნენ. გაერთიანებული სამეფოს პირველმა დიპლომატმა განაცხადა, რომ ისრაელსა და ჰამას შორის შესაძლო შეთანხმება ძევლების გათავისუფლებისა და ღაზის სექტორში ჰუმანიტარული დახმარების მიწოდებისთვის კარგი შესაძლებლობაა. ისრაელში ვიზიტის ფარგლებში დევიდ კემერონი ისრაელ მაღალ ჩინოსნებს და ჰამასის ძევლების ოჯახებს შეხვდება. Იმედი გვაქვს ჰუმანიტარული პაუზის. Ფიქრობ შეთანხმება მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს მძევლების გათავისუფლებისა და ჰუმანიტარული ტვირთის შესატანად კარგი შესაძლებლობა იქნება. მოუწოდებ ყველას, ვინც ამ შეთანხმებაში მონაწილეობს, დარწმუნდეს, რომ ის აუცილებლად აღსრულდება. დღევანდელ შეხვედრებზე სწორედ ამ და სხვა მრავალ მნიშვნელოვან საკითხს განვიხილავ. Germaniaში ჰამასის მხარდამჭერთა გამოაშკარავების მიზნით მასშტაბური რეიდი ჩატარდა, როგორც გერმანიის შინაგან საქმეთა სამინისტრო იუწყება. გერმანიის ტერიტორიაზე დაჯგუფება ჰამასის დაახლოებით 450 წევრი იმყოფება. მათი საქმიანობა დაჯგუფების მხარდამჭერ პროპაგანდას და მათთვის დაფინანსების მოპოვებას მოიცავს. Ucrainis genștabis ცნობით რუსეთის armia, Avdeevkisa და Kupianskis მიმართულებით შეტევები გააძლიერა ოკუპანტი Ucrainis პოზიციებს artileriis, aviaciisa და დრონების საშუალებით უტევს. Განაგრძობს სარაკეტო დარტყმებსაც. Რუსეთის საჰაერო იერიშების მთავარი სამიზნე ხარკოვი, ლუგანსკი და დონეცკია. Მწვავე ვითარებაა ფრონტის ხაზეც, სადაც ბოლო 24 საათში რუს და უკრაინელ სამხედროებს შორის 70-ზე მეტი შეტაკება მოხდა. Ფინეთმა რუსეთთან საზღვრის თითქმის ყველა საბაჟო გამშვები პუნქტი დაკეტა. Ორ ქვეყანას შორის სახმელეთო საზღვარზე არსებული 8 პუნქტიდან მხოლოდ ერთი უკიდურეს ჩრდილოეთში მდებარე საბაჟო იმუშავებს. ფინეთის საგარეო უწყებამ განმარტა, რომ საზღვრის ჩაკეტვა რუსეთიდან არალეგალური მიგრანტების დიდ ნაკადს უკავშირდება. ოფიციალური ჰელსინკის ცნობით, აგვისტოს შემდეგ რუსეთ-ფინეთის სახმელეთო საზღვარი აფრიკისა და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან ასობით მიგრანტმა გადაკვეთა. ფინეთი რუსეთს მიგრაციული კრიზისის ხელოვნურად შექმნაში ადანაშაულებს. მოსკოვი კი ბრალდებებს უარყოფს. Ჩინეთში ბავშვთა რესპირატორული დაავადებების ეპიდაფეთქებაა. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია პეკინისგან გავრცელებული დაავადების შესახებ დეტალურ ანგარიშს ითხოვს. BBC-ს ინფორმაციით, ჩინეთის ჩრდილოეთში ბავშვთა სამედიცინო დაწესებულებებში პნევმონიისა და სასუნთქი გზების სხვა დაავადებების შემთხვევები მკვეთრად გაიზარდა. ჩინეთის ეროვნული ჯანდაცვის კომისია ინფიცირების მაჩვენებლის ზრდას COVID პანდემიასთან დაკავშირებული შეზღუდვების მოხსნას უკავშირებს. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ოფიციალური პეკინისგან ითხოვს ეპიდემიოლოგიურ და კლინიკურ ცნობებს, ასევე ლაბორატორიული კვლევის შედეგებს და ინფორმაციას ცნობილი პათოგენების შესახებ. ჯანდაცვის საერთაშორისო რეგულაციების თანახმად ჩინეთმა ეს ინფორმაცია ჯანმოს 24 საათში უნდა მიაწოდოს. Ქრონიკაში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ეთერს თეასი ჭინავა განაგრძობს, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით. Დაგველოდეთ დღის მთავარ თემებს განვიხილავთ სტუმართან ერთად. Ფრუნდებით პირდაპირ ეთერში მივესალმები ჩვენ სტუმარს მიხელ სარჯველაძე შემოგვიერთდა და უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით. ბატონო, შეგ მადლობ გადაცემაში მონაწილეობაზე. მოგესალმებით. დავიწყოთ ევროპარლამენტში გაკეთებული განცხადებებით პლუს მიღებული რეზოლუციით, რომელიც უშუალოდ ჩვენ გვეხება და რომლის საფუძველზეც ევროპარლამენტი მიმართავს ევროპის საბჭოს, ევროპულ საბჭოს, რომ დაიწყოს კონსულტაციები საქართველოს ხელისუფლებასთან და გინტურის მკვლელობასთან დაკავშირებით, შეიქმნას სია იმ ადამიანების, ვინც ამ მკვლელობაში მონაწილეობდნენ, მათი გამოსაშკარავებლად, სანქციების დასაწესებლად და საერთაშორისო შეზღუდვების დასაწესებლად. ეს განცხადება მოვისმინეთ, რეზოლუციაც მიღებულია. ოპოზიციამ თავის კომენტარები უკვე გააკეთა ამასთან დაკავშირებით და იყო წარმოჩენილი, რომ ეს თითქოს გარკვეულწილად მათი ინიციატივა იყო ევროპარლამენტში, როდესაც ეს პროცესი დაიწყო. მოდით, ეს ცოტა ხანი გვერდზე გადავდოთ, რაც შეეხება კონსულტაციების დაწყებას, როგორ ხედავთ ამ პროცესის გაგრძელებას და განვითარებას? კი, პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ აი მოვლენებიც როგორც განვითარდა, მოხდა ეს ტრაგედია, უფრო ტრაგედია, მხოლოდ ტრაგედია არ არის, რასაკვირველია, ეს არის მთლიანად ნაციონალური ტრაგედია, მთელი ქვეყნის ტრაგედია, იმიტომ რომ არის ეს მდგომარეობა, რასაც ქვია ოკუპაცია.
Amitom ratkma unda chuen velodebit, rom qvelaperi gaketteba saimisot, rom realurat taushjeli ar darches artserti piri, visats brali miuzguis, am da sva mzgavs tanashaulebtan umertebashi da eseti agebuli gezi ratkma unda am khelisuflebis matchuris, romelmats zalyan bevri gaaketa, ek me makhsus zustat ramkhela shoma akchadebuli magalita teatsulukiens imashi, rom 2021 cel Strasburgis gadatsqotileba qopiliqo soret isi kumnishnolovani esi gadatsqotileba da sazugadoebas shevaxsenep am gadatsqotilebis funktsias Strasburgma tkva რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების დარღვევისთვის პასუხისმგებელი არის რუსეთის ფედერაცია. ეს გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ და მოგვიანებით აი ეს ფაქტიც როდესაც მოხდა ჰააგაც იგივე წონის გასაკვირველია, რა თქმა უნდა. Უბრალოდ მგონია მაინც რომ სტრასბურგი ესაფუძვლება ჰააგის გადაწყვეტილებას მომდევნო ეტაპზე და ყველაფერი კეთდება რეალურად რომ ქმედითი ეფექტიანი რაც არის, რასაც შეუძლია რეალურად დეოკუპაცია. აქ არ იგულისხმება რა თქმა უნდა მხოლოდ ემოციური ემოციურად გაწონასწორებული ან თუნდაც გაუწონასწორებელი განცხადებების კეთება, ეს არ არის რეალურად საქმეზე ორიენტირებული, საქმეზე ორიენტირებული არის რეალურად ნაბიჯების გადადგმა. მესმის რომ რასაკვირველია ყველა ქართველს ეჩქარება და უნდა რაც შეიძლება სწრაფად, უბრალოდ უნდა გვაძლევდეს შესაძლებლობას კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისთვის გარემოებები, რომელიც იქმნება და ამას ქვია რა თქმა უნდა სამშვიდობო რაციონალურად სწორი პოლიტიკის დაგეგმვა. სხვა შემთხვევაში რა თქმა უნდა არ შეიძლება თავისუფლება მივცეს და სიფრთხილის ელემენტარული ნორმები დავარღვიოთ, რასაც შეუძლია გაზარდოს რისკები მაგალითად და ბრუტალურობა მაგალითად ოკუპაციის. პირველივე დღიდან გაკეთდა განცხადება, რომ ხელისუფლება განწყობილია აკითხენ სწორედ, რომ არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებს, რომ გამოუყენებელი დარჩეს რომელიმე შესაძლებლობა, რომელსაც შეუძლია რა თქმა უნდა, რომ ზოგადად ამ კონტექსტში დასჯა უზრუნველყოს იმ ადამიანებისა, ვისაც ბრალი მიუძღვის აი ამ ვანდალურ დანაშაულში. გაკეთდება ყველაფერი. კარგია, რომ ზუსტად ამავე პათოსით არ იყო განშტალული მთლიანად ის დებატი, რომელიც მოვისმინეთ, ის რეზოლუცია, რომელიც მოვისმინეთ, ეს სწორი შეხედულებაა და აბსოლუტური თანხვედრა ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, ოპოზიცია ახლა შეეცდება, რომ წარმოაჩინოს ვითარება იმგვარად, თითქოს ჩვენ ამენაერად ამას ან ვეწინააღმდეგებოდით, ან თვითონ მათი ინიცირებულია ეს და მათი გაკეთებული საქმეა, მაგრამ ეს ასე არ არის, ყველა ხვდება რა თქმა უნდა, რომ ეს არის რა თქმა უნდა ჰარმონიულად ხელისუფლების მიდგომა, ეს არის იგივე რაც ვიხილეთ ევროპარლამენტში, რა თქმა უნდა სწორედ ამ მიმართულებით უნდა განვითარდეს მოვლენები, ეს სწორი დამოკიდებულება რა თქმა უნდა ყველა თანამშრომლობისთვის განწყობილია ხელისუფლება, ნებისმიერი თანამშრომლობისთვის, რასაც ვიმეორებ, რომ შედეგად შეიძლება მოყვეს დამნაშავე პირების დასჯა მაგალითად. კი ბატონო, აი თვითონ ევროპარლამენტის ამ რეზოლუციას როგორ ხსნით, რას უკავშირდება? იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად ვიცით რეზოლუციები, რომლებშიც ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე არის საუბარი, მუდმივად არის დაფიქსირებული მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით და რუსეთის ხელისუფლების მიმართ მოწოდება გაიყვანოს ჯარები საქართველოს ტერიტორიიდან. ესეთ სახის რეზოლუციები ბევრი გვინახავს. ბოლო პერიოდში ევროპარლამენტის რაღაც ნაწილი ძირითადად მხოლოდ პოლიტიკური რეზოლუციებით იყო დაკავებული საქართველოსთან დაკავშირებით. აი კონკრეტულად ამ რეზოლუციას ეს უშუალოდ ამ ტრაგედიას უკავშირებთ თუ ზოგადად სტატუსთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებამაც იქონია გარკვეული გავლენა? გარკვეულ გავლენას ალბათ იქონიებდა რა თქმა უნდა ეს კანდიდატის სტატუსის მოპოვება, იმიტომ რომ სხვა ურთიერთობა ყალიბდება რა თქმა უნდა ევროკავშირსა და საქართველოს შორის და ეს ბუნებრივია რომ გაცილებით მეტ ყურადღებას ავალდებულებს, მეტი ყურადღების გამოვლენას ავალდებულებს ევროკავშირს. შესაბამისად ეს დამოკიდებულება უმნიშვნელო რა თქმა უნდა არ არის, მაგრამ რასაკვირველია საკუთრივი ინციდენტია ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი და ეს ტრაგედია რომელიც მოხდა და შესაბამისად ეს სერიოზულად მიდგომა ამით არის ახსნილი და განპირობებული. ასევე უნდა ვთქვათ რომ მოლოდინი გვაქვს რა თქმა უნდა რომ ეს გააქტიურდება და გაცილებით უფრო აქტიური იქნება მხარდაჭერა მათ შორის ევროპარლამენტის მხრიდან და ზოგადად ევროკავშირის სტრუქტურების მხრიდან ყველასგან. მათ შორის რა თქმა უნდა გადავიდეთ იმ ეტაპზე, როდესაც იგივე აქტიურად დაიწყება, გაცილებით აქტიურად დაიწყება საუბარი და ოფიციალურ დოკუმენტებშიც ასახვას პოვებს, მათ შორის ოკუპაციისთვის აი ამ სტატუსის მინიჭება და განსაზღვრა. ვით უმეტეს რომ აი აღნიშნა კიდეც რომ იგივე ევროსასამართლოს გადაწყვეტილებათ ეს პრაქტიკულად დადასტურებულია, დე იურე დადასტურებულია მათ შორის პასუხისმგებლობა რუსეთის ფედერაციის და შესაბამისად ყველა ამ მიმართულებით სადაც კი გასაკანი ექნება ასეთ განცხადებებს, ასეთ დამოკიდებულებებს, ბუნებრივია ეს ექნება სწორი დამოკიდებულება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ ეფექტიანობა არის მნიშვნელოვანი და არანაკლებ მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა სიფრთხილეც და დიპლომატიურობა, ეს მნიშვნელოვანი ამბავია. კი ბატონო, ანუ სტატუსთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებას აქვს გარკვეული გავლენა, როგორც თქვენ ახლა აღნიშნეთ, თუნდაც ამ მიმართულებით, ახლა ნახოთ სხვა მიმართულებით რა გავლენაა. აი თქვენ თქვით,
ვთქვით, რომ კარი ღია რეკომენდაციებზე სამუშაოდ ოპოზიციისთვის და სამოქალაქო სექტორისთვისაც. აი, რა შეიცვალა სტატუსის მიღების შემდეგ? ოპოზიციამ გადააფასა დამოკიდებულება და ამიტომ გაგიჩნდა ესეთი იმედი, თუ რასთან გვაქვს საქმე? არა, კარი ღია, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვართ იგივე დამოკიდებულები, თუმცა გეტყვით ახლა რა შეიცვალა ზუსტად. Ჩვენ უფრო იმედიანად ვიყავით, მაგალითად 2022 წელს, როდესაც დაიწყეთ მუშაობა 12 რეკომენდაციაზე, გაცილებით უფრო ოპტიმისტურად ვიყავით განწყობილი ოპოზიციის ჩართულობასთან დაკავშირებით. მე პირადად ესე აღმოჩნდა, რომ მეამიტურად მჯელოდა, რომ ყველა აბსოლუტურად იქნებოდა მოტივირებული, რომ ამ საქმეში ჩართულიყო. აღმოჩნდა საპირისპირო, იმიტომ რომ უდიდესმა უმრავლესობა ოპოზიციის არ მოინდომა სამუშაო ჯგუფებში მუშაობა და გახსოვთ მე განცხადებები, მათ შორის მაგალითად ინსინუაციები მასთან დაკავშირებით, რომ თითქოს მონდომებული და მოწოდინებული რომ იმუშავებდნენ, ბრალდებები აქეთ რომ ვინმე თითქოს დასასვენებლად მიდიოდა და გახსოვთ ხომ აი მაგალითად მოთხოვნარი გარეშესხმების ჩატარებაზე და ასე შემდეგ. იმავდროულად გაკეთებული განცხადება, რომ სამუშაო ჯგუფებში არ შემოვიდოდნენ და სამუშაო ჯგუფები იყო რეალურად სამჭედლო, სადაც რეალურად ეს რეფორმები უნდა დაგეგმულიყო, რომელიც რეალურად შესრულდა, უფრო მათი მონაწილეობის გარეშე შესრულდა. ჩვენ იგივე განწყობით ვართ, იმიტომ რომ გრძნობთ, რომ ეს საკუთარი მოვალეობაც არის, მაგრამ ეს განწყობას თუ გრძნობთ, ხა ეს მინდა კითხოთ, იმიტომ რომ გუშინ მაგალითად კონფერენცია რო იყო ევროკავშირის ირგვლივ, ევროკავშირში გაწევრიანების საკითხის ირგვლივ, მოკლედ იქ გაკეთდა ესეთ განცხადებები, რომ ოპოზიციას აქვს მზაობა, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ყველა რეფორმა, რომელზედაც იქნება მსჯელობა, საქმე ამაშია, ოპოზიცია მაშინაც იძახდა, რომ ისინი მზად არიან კომიტეტებზე დაველოდებით, მომზადებულსო გახსოვთ სამუშაო ჯგუფებში მომზადებულ რეფორმებს დაველოდებით კომიტეტებზეო. ასეთი იყო მაშინაც მათი განცხადება. დღეს ხელისუფლება უფრო ნაკლებად, უფრო სკეპტიკურია ამ განწყობებთან მიმართებაში, თუმცა რა თქმა უნდა ისიც მესმის, რომ წინა წელს მაგალითად როდესაც იგივე რამდენიმე პოლიტიკოსი რამდენიმე ოპოზიციიდან მონაწილეობდა სამუშაო ჯგუფებში, უბრალოდ ეს იყო ძალიან მცირე რაოდენობა. წელს მათი რიცხვი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გაიზრდება და მომდევნო პერიოდში იქნება მეტი. რატომ? იმიტომ რომ საზოგადოების დიდმა ნაწილმა დაინახა რეალურად არაკონსტრუქციულობა ოპოზიციის. აი ეს ძალიან სააშკაროზე გამოჩნდა, ეს ზედაპირზე ამოტივირდა და ყველაფერი და ყველასთვის ძალიან მარტივად გახმადი და გასაგები გახდა, რომ თან ერთდროულად იძახიან, რომ დეპოლარიზაციაზე უნდა ვიმუშაოთ, თან უნდა ვიმუშაოთო იძახიან და თან სამუშაო ჯგუფებში არ შედიან და თან ხაბეიშვილმა იქვე გახსოვთ თქვენ ზაფხულში გააკეთა განცხადებები ხელშემოდგომასთან დაკავშირებით და ვის უნდა ენდოს მერე საზოგადოება გასაგები. ალბათ მეტი იქნება ჩართული. იმის ალბათობას თუ უშვებთ ან თეორიულ შანსს, რომ თავად ოპოზიციის რაღაც დიდმა ნაწილმა მაინც გადააფასა, იმიტომ რომ ახლა სიტუაცია შეცვლილია სტატუსთან დაკავშირებით, ანუ თუ კი მოლოდინი იყო რა საქართველოს ხელისუფლების ფაქტორის გამო, მათი მოლოდინი ესეთი იყო, რომ სტატუსთან უარყოფითი დაკავშირებით უარყოფითი პასუხი იქნებოდა, სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა. ანუ ისტორიული პროცესის მიღმა დარჩენა პოლიტიკოსისთვის კარგი ტონი არ არის. ანუ საკუთარ თავს უფრო მეტად გაუფრთხილდებიან რეპუტაციულად ის ადამიანები, ვინც ჩარშან ეს ცრუ ბოიკოტი გამოაცხადა. სინამდვილეში ისინი თავისი ინტერესებით ნაკარნახებ გადაწყვეტილებებს იღებენ და არა ქვეყნის ინტერესებით. ამიტომ ისინი, რა თქმა უნდა, ვინც ჩაერთვებიან მათ შორის, ვინ ჩარჩანეს შეცდომა დაუშვა, წელს ალბათ რაღაცა ნაწილი ჩაერთვება, ყველაზე არ მაქვს ნამდვილად მოლოდინი და იმედი, მაგრამ ამას გააკეთებენ საკუთარი ინტერესით, რომ საზოგადოებისგან მეტი გაუცხოება და მეტი უკმაყოფილება არ მიიღონ, არა და ეს უკმაყოფილება არსებობს. მაგრამ არ მგონია, რომ მაინდამაინც იმ მოტივაციით, რომ შანსები გაიზარდა, ასე ვთქვათ, შემდგომი ნაბიჯების გაზრდის, ესე არ არის. უბრალოდ მათ იმხანად ნაცარში ბევრი კოზი აღმოჩნდა, იმხანად ასე ვთქვათ, ბევრი კოზი ჩაუცვიდათ ნაცარში ოპოზიციიდან, იმიტომ რომ ცდილობდნენ, სერიოზულად ცდილობდნენ, რომ ხელი შეეშალათ კანდიდატის სტატუსის მოპოვებისთვის. ერთადერთი რამ, რაც კანდიდატის სტატუსის თაობაზე პოზიტიური გადაწყვეტილება რაც გამოქვეყნდა, რაც შეიცვალა ოპოზიციის ქმედებებში და დამოკიდებულებებში, თუ მიაქციეთ ყურადღება, ეს ერთი სიტყვა შეიცვალა. ისინი ამბობდნენ, რომ ხელისუფლება ვერ მიიყვანს კანდიდატის სტატუსამდე ქვეყანას, ახლა იძახიან, რომ მოლაპარაკებების გახსნამდე ვერ მიიყვანს ქვეყანას. კი, ასეა. ასე მივალთ ევროკავშირამდე მერწმუნეთ. მანამდე არჩევნებია, საარჩევნო წელია და ოპოზიცია ნელ-ნელა, ესე ვთქვათ, გადალაგდა ახლა საარჩევნო თემატიკაზე და მამკა ხაზარაძემ ასეთი ფორმულა შემოგთავაზა. შუა უნდა შეიკრიბოსო. Ну, ამ ფორმულას ახლა ვერ გეტყვით, რომ თავად ოპოზიციაში ახტაცებით შეხვდნენ და მიიღეს უპირობოდ მისი ეს შემოთავაზება, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ, შუა თუ არ გაიკრიფება და შეიკრიფება, როგორც ამას მამუკა ხაზარაძე ვარაუდობს, იქნება ეს შუა წარმოადგენელი პარლამენტში? ძალიან ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ ეს იმდენ პლანიან შეფასებას მოითხოვს და დამოკიდებულია მათ შორის მათ ნაბიჯებზე რეალურად. მე მგონია, რომ ხაზარაძის მცდელობა განპირობებულია, კონფიგურაცია არის დაახლოებით ასეთი.
Naționalul მოძრაობასთან მას არ უნდა გაერთიანება, არც ერთ შემთხვევაში არ უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ისინი პარტნიორობენ ბევრწილად. Არ უნდა იმიტომ, რომ ხვდებიან, რომ რამხელა ნეგატიური, ასე ვთქვათ, კონოტაციის მატარებელი შეიძლება იყოს ეს გაერთიანება მისთვისვე. Დღესაც მოძრაობას თვითონ აქვს ესეთი სერიოზული პრობლემები, რა ვიცი. Კი აქვს, მაგრამ ამაზეც გარდა ელექტორატის თვალსაზრისითაც კი ნაციონალურ მოძრაობასთან ლელოს გაერთიანება ნიშნავს იმას, რომ ლელოს ამჟამინდელი ამომრჩევლიდან უდიდესი უმრავლესობა ლელოსთან ნაციონალურ მოძრაობაზე ერთობლივად უარსიტყვის. Ამიტომ ამას უარყოფითი ნიშნულიც აუცილებლად ექნება და თამდევი იქნება. Ეს კარგად იციან თვითონ. Სხვათაშორის ეს ბევრ კონფიგურაციაზე ითქმის იგივენაირად. Იგივე ითქმის გახარიას გუნდის გაერთიანების შესაძლებლობაზე ნაციონალურ მოძრაობაზე და ნახეთ რამხელა გავლენა გამოიწვია მაგალითად საკრებულოების დონეზე მათმა თანამშრომლობამ უზარმაზარი პრობლემები შეუქმნა თვითონ გახარიას მას. Და იქ კონკრეტულად თანამდებობაზე მყოფი პირები გაემიჯნენ გახარიას პარტიას. Ეს ნიშნავს იმას, რომ ელექტორატში გაცილებით უფრო დიდია, ხო, ეს ნეგატიური უარყოფითი ფაქტორი. Ამიტომ ეს ყველაფერი მოქმედებს. Რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე ამ რისკებს თვლიან და შესაბამისად უჭირთ ესე დემონსტრაციულად ღიათ ისაუბრონ ამ ყველაფერზე. ხარ გაუჭირდებათ მაგალითად ლელოს და გახარიას გუნდს გაერთიანება? როგორ არ გაუჭირდებათ, როდესაც აბა მე ვიყავ იმას ერთმანეთს უბრალდებებს უყენებდნენ? ხო, აი ეხლაც არ არის თვლად ტკბილი ურთიერთობა, მაგრამ ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ ეს ნათქვამი არ ქონდეთ ყველაფერი რაც ამ დრომდე ნათქვამი აქვს როგორც ჩანს. Იტორ თან უნდა თან ხვდებიან რომ ამხელა უარყოფითი ფაქტორი შეიძლება იყოს ეს ყველაფერი. ამიტომ ამაზე ფრთხილობენ, ძალიან ფრთხილობენ და შექმნილი აქვს რეალურად შეცდომით არჩეული სტრატეგიების გამო დიდი პრობლემები აქვს რეალურად. თვითონ ვე. ვის ეხება შუა და შეიძლება. ამიტომ ფიქრობენ რომ ცდილობენ მათ შორის ელექტორატს გულისხმობ და მათ შორის პოლიტიკურ პარტიებს გულისხმობ, რა თქმა უნდა ცალკეულ სოლისტებს. ცალკეულ კონკრეტულ პიროვნებებს, რომელიც შეიძლება რაღაცა რეპუტაციის მატარებელი იყოს და მათი გამაერთიანებელი ახალი ცენტრის შექმნა ცდილობს. ლელო ფაქტია, რომ ისე წარმართა ყველაფერი, რომ პრაქტიკულად შეუძლებელი გახადა, ასე ვთქვათ, რაღაცა ისეთი თანამშრომლობა ხელისუფლებასთან, სხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან და ასე შემდეგ და შეუქმნა, რა თქმა უნდა, მათ შორის ისეთი პრობლემები შეექმნა, რომელიც რეალურად შეიძლება აღმოჩნდეს, ისე რომ მაგალითად 5%-იანი ბარიერის გადალახვის პრობლემა აღმოჩნდეს. თუმცა ისინი ამას არ განიხილავენ ალბათ. გეგმები ამბიციურია, გეგმები იმდენად ამბიციურია, რომ 200% არ კმარა იმისთვის, რომ ყველა, ასე ვთქვათ, გეგმა რაც არის 200% არ კმარა იმისთვის, რომ აღმოჩნდეს, რომ ყველა, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად ახლოს რო იყოს რეალობასთან მათი კავშირი. კი ბატონო. ეხა მივადგეთ თავარი ოპოზიციური ძალის შიგნით თუ გარეთ მიმდინარე პროცესებს, უკეთ მანიფესტი გამოქვეყნდა. ჯერ მაინტერესებს შეიძლება თქვენს ინტერესში სულაც არ შედის ეს ყველაფერი, მაგრამ როგორ გაიგეთ ეს მანიფესტი? რა მოიკითხეთ ამ მანიფესტიდან? იმიტომ რომ ყველა მხოლოდ სხვა მოიკითხეთ. ძალიან ძნელია აქ რაიმე რაციონალური და ასე ვთქვათ, ლოგიკის მეშვეობით რაღაცა აზრს მიაგნო, იმიტომ რომ მე მგონია რომ თვითონ ამ მანიფესტის ავტორებსაც კარგად არ აქვთ შინაარსი რა არის ამის წარმოდგენილი და გააზრებული. ფუნქციური დატვირთვა რომელიმე დებულებისა, რომელსაც მოიცავს ეს მანიფესტი, მე მგონი ამას თვითონაც კარგად ვერ აღიხსნია, რატომ არის ასე თქვა და რა შინაარსია ჩადებული. უფრო მეტად აქ აქცენტი გაკეთებული იყო ფორმატზე. სრულიად სხვა კონტექსტი უნდა ვეძებოთ რეალურად და არა ის შინაარსი, რომელიც შავი თეთრზე რაც წერია, ის რეალურად აბსოლუტურად არ აქვს. ხო, მაგრამ ამ შინაარსში თან ეს 11 პუნქტი კი არა, აი ესე ვთქვათ, შიდა ორბანაკად გაყოფილ ნაციონალურ მოძრაობაში 11 პუნქტი კი არ ხედავ ამ პრობლემას. 11 პუნქტის მერე რაც წერია, ის არის ცოტა გაუგებარი. ლეგიტიმური პოლიტსაბჭო ლეგიტიმურად არჩეული თავმჯდომარის შემდეგ დასნიშნა მინიშნებები, რომელიც გაკეთებულია ნაციონალურ მოძრაობის მეორე ფრთას არჩერა, რომ ეს მიხეილ სააკაშვილის გაკეთებული მინიშნებებია და ფიქრობენ, რომ კვიპროსიდან გამოგზავნილი მესიჯი ბოქსია, მაგრამ მოკლედ, რისით კითხვა მინდა, ეს მანიფესტი უფრო დაყობს, უფრო გაზრდის პოლარიზაციას, როგორც ახლა უშუალოდ ნაციონალურ მოძრაობაში, თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ კი ერთმნიშვნელოვნად. ეს საერთოდ ჩანაფიქრიც, აი ამ ფორმატის შემოტანა საერთოდ შინაარსისგან დაცლილი ამ ფორმის შემოთავაზება რეალურად ერთი მიზანი აქვს ჩემი აზრით. ეს გახლავთ ის, რომ გარდაუვალი გაყოფის წინაპირობად შეიქმნას ისე, რომ ერთმა გუნდმა მოიპოვოს გარკვეული უპირატესობა. ანუ ეს არ იყოს არა გაყოფა, რომ ეს რო იყოს არა გაყოფა, არამედ აი დომინანტი ჯგუფი, რომელიც რჩება, ის ცდილობს რომ ამას დაარქვას რაღაცა ჯგუფის გამოყოფა და რომ დომინანტად კვლავ თვითონ რჩებიან. რომ გაფორმდეს რაღაცა ფორმა მიეცეს იმას და სახელწოდება დაერქვას, რომ ეს არ არის დანგრევა, რომ ეს არის ვითომ მათი პრინციპული პოზიციის ნაყოფი და შედეგი და არა დანგრევა. არ ვიცი დამეთახმებით თუ რა, ერთადერთი რაც გარკვეული და ცხადადი კითხება მანიფესტში ის არის, რომ მიხეილ სააკაშვილი არის ცენტრი ამ პარტიის და მის ირგვლივ უნდა აეწყოს და აშენდეს ისევ ყველაფერი, როგორც ეს მაგალითად 2003 წლის შემდეგ ვარდების რევოლუციის შემდეგ მოხდა, დღეს ვარდების რევოლუციის წელიწადი და აქედან გამომდინარე კეთდება ამაზე აქცენტი. მიხეილ სააკაშვილის ასეთი აქტიურად ჩართვა პოლიტიკაში, ამაზე რა რეაგირება უნდა ქონდეს ხელისუფლებას იმის გათვალისწინებით, რომ ის არ არის საქართველოს მოქალაქე? Ну, როგორც ჩანს, ეს იქ ბევრს არავის არ ახარებს ეს ამბავი,
იქ ნაციონალურ მოძრაობაში. Ბევრია, მათ შორის პირადი სიმპათია ანტიპათიიდან დაწყებული, დამთავრებული იმით, რომ ეს პრაგმატული თვალსაზრისითაც წამგებიანია ნაციონალური მოძრაობისთვის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ის 9-წლიანი მართველობის პერიოდი მაინდამაინც პოზიტიურად გაშუქებული საზოგადოებაში არ გახლავთ, ხო? არ არის ეს მაინდამაინც, რომ პოზიტიური შტაბეჭდილებებით ქონდეთ დამახსოვრებული 9-წლიანი მართველობა საქართველოს ელექტორატს. მაგრამ ისიც იციან, რომ მათ შორის ელექტორატის ძირითადი ბირთვისთვის ეს უარყოფითი რეპუტაცია არ არის მაინდამაინც პრობლემური და აქვთ გარკვეული ბმა და ეს ბმა დაკავშირებულია სააკაშვილის ფაქტორთან. ამიტომ ახალსიახლე არ არის აქ შემოთავაზებულ მანიფესტში, რომ სააკაშვილი კვლავ რჩება ცენტრად. ეს გარდა იმისა, რომ მარტს საწინააღმდეგოა რეალურად, ხო, პოლიტიკაში უცხო ქვეყნის მოქალაქის მონაწილეობა და ეს არ შეიძლება ანგარიშ გაუწეველი დარჩეს. აი, როგორ წარმოგიდგენთ ეს ანგარიშგასაც გაწევა როგორ უნდა მოხდეს? იმიტომ რომ სამართლებრივად ქროთქვეყნამდე გობა ელემენტარულად თვითონ ქვეყნის მოსახლეობაში აქვს ამას უარყოფითი იმპლიკაციები, იმიტომ რომ შეუძლებელია ეს მუდმივად შეუმჩნეველი რჩებოდეს. ჩვენ რო ვამბობთ, რომ არ შეიძლება უცხო ქვეყნის მოქალაქე ერეოდეს საქართველოს პოლიტიკაში და ამაზე კონკრეტული ნორმები არსებობს, ხო? ამას, აი, როდესაც არიან ეს ხალხი, რომელსაც შეუძლია რომ პოლიტიკური მიზანშეწონილობა საკუთარი, ასე ვთქვათ, სუბიექტური აღქმა პოლიტიკური მიზანშეწონილობის უფრო მაღლა დააყენოს ვიდრე ობიექტური სამართალი რაც არის, ქვეყნის მოქმედი წესრიგი რაც არის, წესრიგზე მაღლა თავის დაყენების უფლებამ, აი ამ უფლების მოპოვებამ განაპირობა ის მარცხი, რომელიც განიცადა ნაციონალურმა მოძრაობამ და ამიტომა ზუსტად, რომ 2003 წლის 23 ნოემბერი მაინდამაინც ეს წარმატების დღეთ ნამდვილად არ მიიჩნევა და იმიტომ ამბობთ, რომ მათ შორის აი თუნდაც ეს პომპეზური აღნიშვნა ამ დღისა, თუმცა რამდენ პომპეზური იქნება კიდე ამასაც შევხედავთ, რა თქმა უნდა, რომ ეს არ არის სწორი დამოკიდებულება ქვეყნის ისტორიის მიმართ სხვასთავი რომ დავანებოთ. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. მიხეილ სარჯულაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ასეთ იყო მოვლენათა გამითარება ამ დროისთვის. გაიცანეთ ყველა სიახლეს იმედინე ორის ჩიზე და დაელოდოთ მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. მე შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამს.